მკვლელობა მოხდა თიანეთის მთებში. მოკლულია 60 წელს გადაცილებული კაცი, რომელიც მწყემსად მუშაობდა. სასიკვდილო ჭრილობა მას ცივი იარაღით აქვს მიყენებული. სავარაუდო დამნაშავეც და მოკლულიც ახმეტის მუნიციპალიტეტის სოფელ ქვემო ალვანიდან არიან. რა გახდა მკვლელობის ზუსტი მიზეზი დაუდგენელია წინასწარი ინფორმაციით. ახალგაზრდა კაცს, რომელმაც დანაშაული ჩაიდინა, ფსიქოლოგიური პრობლემები აქვს. პოლიცია მის უკვე დააკავა. ჩვენი ჟურნალისტი დავით ჭაბაშვილი გვერდდება პირდაპირ ეთერში და მოგვიყვება დამატებით დეტალებს. სოფო ახმეტის მუნიციპალიტეტის სოფელ ქვემო ალვანის მკვიდრი 65 წლის მამაკაცი ალვანის მთებში გარდაცვლილი იპოვეს. როგორც მეზობლები ჩვენთან საუბარში ამბობენ, გარდაცვლის ჭრილობა კისრის არეში აქვს მიყენებული ცივი იარაღით. ასევე მეზობლების ინფორმაციითვე სავარაუდო დამნაშავე არის ახმეტის მუნიციპალიტეტში მცხოვრები ერთ-ერთი ახალგაზრდა მამაკაცი. თუ რა გახდა დაპირისპირების მიზეზი ამ დროისთვის უცნობია, თუმცა გარკვეულწილად ვრცელდება ვერსიები. ეს უკვე ერთ-ერთი ვერსია კი არის ასეთი, რომ გარდაცვლილს სავარაუდო დამნაშავის ვალი ჰქონდა და როდესაც ისინი მთაში მწყარს მწყემსავდნენ, სასმელის მიღების შემდეგ ისინი ერთმანეთს დაუპირისპირდნენ და ამ დროს მოხდა ეს მკვლელობა. ძალიან კარგი, ყველანაირად. რა თქმა უნდა, როგორ გავკეთეს არ ვიცი. როდის მოკლეს და რამ ვითარებაში მოხდა ამბავიცი? ო, არ ვიცი, თაბა წყარში იყო და. წყემსი იყო. წყემსი იყო. კი. დამხანე სოფლიდან რაზე ჰქონდა დაპირისპირება? აი ეგეც არ ვიცი, არ ვიცი არა. მე არაფერს თქმაში. დანით არის მოკლული? აი ესე ამბობენ, ხო. თიანეთში მოხდა. ეს კაცი იქ მწყემსად მუშაობდა. რა ამბავი ჩამოიტანეს სოფელში რაო, რა მოხდაო? მოკლესო და ეგ ვიცი. მაგათი ცხარი იყო და იქ იყო მწყემსად. ვისი ცხარი იყო? მაგ მკვლელისი. დაკავებულია ის ბიჭი? კი, დაკავებულია. პოლიცია იყო თქვენთან გამოკითხვაზე? შინაგან საქმეთა სამინისტრომ დამნაშავე დანაშაულის ჩადენიდან მალევე დააკავა. ახლა გამოძიებამ უნდა დაადგინოს, თუ რა გახდა რეალურად მკვლელობის მიზეზი.